Religiuri უმცირესობების თვის პრობლემური საკითხები კანონმდებლობის საფუძველზე მოგვარდება. Ამის შესახებ რეინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრმა ახალციხეში ყოფნისას ისაუბრა. პაატა ზაქარიაშვილის თქმით, რელიგიურ გაერთიანებებსა და ხელისუფლებას შორის საკანონმდებლობა არ არსებობს. Ამიტომ სამინისტროში სამთავრობო უწყებათა შორისი კომისია ჩამოყალიბდა. ჯგუფს თავად რეინტეგრაციის მინისტრი ხელმძღვანელობს. Მისი წევრები იმ რეკომენდაციების ჩამოყალიბებაზე მუშაობენ, რომლებიც სხვადასხვა კონფესიების პრობლემურ საკითხებს კანონის ფარგლებში დაარეგულირებს. პაატა ზაქარიაშვილის თქმით, მსგავსი ნორმატიული კანონმდებლობა ბლობის შემუშავება საქართველოს მართლმადიდებლურ ეკლესიას არ ეხება. Მისივე განმარტებით ქვეყნის ხელისუფლება საპატრიარქოსთან შესაბამისი ხელშეკრულება დადებული აქვს, რომლის მიხედვითაც ურთიერთობები კანონმდებლობის ფარგლებში რეგულირდება. Როგორც რეინტეგრაციის მინისტრმა განმარტა, საკულტო ნაგებობების მშენებლობისთვის განსაზღვრული ნორმატიული კანონმდებლობის არარსებობის გამო გარკვეული პრობლემები წარმოიშვა სოფელ ჭელაში მინარეთთან დაკავშირებით. Მისივე თქმით, აგვისტოს თვეში მინარეთის დემონტაჟი იმის გამო განხორციელდა, რომ იგი უკანონოდ იყო დადგმული. Საკითხის განხილვას 3 თვე დასჭირდა, თუმცა მინარეთის ხელახალ ხალდადგმას არსებითი დაპირისპირება არ გამოუწევია. Იგი მიიჩნევს, რომ ადიგენის თვითმმართველობა საქართველოს კონსტიტუციიდან და კანონმდებლობიდან გამომდინარე მოიქცა. Ვინაიდან დღემდე საკულტო ნაგებობების მშენებლობა არ არის ნორმირებული კანონმდებლობით, ამიტომ ბევრ კითხვას ბადებს. Ამიტომ აქედან გამომდინარე მთავრობასთან შეიქმნა სათავრობო უწყებათა შორისი კომისია, რომელიც კომისია მუშაობს, რათა ჩამოყალიბოს რეკომენდაციები როგორც მთავრობის, ისე პარლამენტის წინაშე, თუ რა ფორმით შეიძლება მოგვარდეს სხვა რელიგიურ გაერთიანებების საკითხები კანონმდებლობის საფუძველზე.